გამარჯობა, საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნესპარტნიორი, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და გიყვებით თქვენთვის მნიშვნელოვანს. უვნებელი და ხარისხიანი თაფლის წარმოების პერსპექტივა საქართველოში და სახელმძღვანელო ფერმერებისთვის. როგორია ევროკავშირის რეკომენდაციები და რა წერია სახელმძღვანელოში თაფლის წარმოების კომპლექსური პროცესის ჯაჭვის შესახებ. მინდვრიდან მაგიდამდე ვცლად ბიზნესპარტნიორში. ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურა, 5G ქსელების განვითარება, საავტორო უფლებები ონლაინ სივრცეში და კიბერუსაფრთხოება. უახლესი ტენდენციები და საქართველოს ინტერნეტსივრცის მთავარი გამოწვევები. დეტალები ბიზნესპარტნიორში. ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და მისი შედეგები. რა ხარვეზები იკვეთება კანონის აღსრულების პროცესში და რა დამატებითი მექანიზმების შემოღების შესაძლებლობას განიხილავს მთავრობა. ვცლად ბიზნესპარტნიორში. 9 თვეში შრომის ინსპექციამ კრიტიკული შეუსაბამობის აღმოჩენის გამო 59 კომპანიას საწარმოო პროცესი შეუჩერა, 7 კი დააჯარება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით წელს ინსპექციამ 959 კომპანია შეამოწმა. დამსაქმებლებისთვის დაკისრებულმა მინიმალურმა ჯარიმამ 200, მაქსიმალურმა კი 50,000 ლარი შეადგინა. 1 სექტემბრიდან მას შემდეგ რაც შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროზე გავრცელდა, მომეტებული საფრთხის შემცველი ობიექტების გარდა უწყებამ 3 კომპანია შეამოწმა. დარღვევები იდენტურია, ფაქტობრივად არ ხდება საფრთხის შეფასება, რისკის იდენტიფიცირება და სისტემური მიდგომა შრომის უსაფრთხოების მიმართულებით, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენს მიერ განსაზღვრული თითოეული მუხლი სწორედ განკუთვნილია ამ მართლებით, რომ მოხდეს ეფექტური მიდგომები და ბიზნესმა გაითავისოს, რომ ეს არის ორგანული კანონი, რომელიც აუცილებელია, რათა მოვახდინოთ მაქსიმალური პრევენცია და დავიცვათ ადამიანთა სიცოცხლე და ჯანმრთელობა. თბილისი ინტერნეტ მმართველობის საერთაშორისო ფორუმს მასპინძლობს. ღონისძიების მთავარ განსახილველ თემებს შორის საქართველოს ინტერნეტსივრცის მთავარი გამოწვევებიცაა. ფორუმს საერთაშორისო ორგანიზაციების, სახელმწიფო ინსტიტუციების, კერძო და არასამთავრობო სექტორის 200-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრება. მარიამ ბაჩნაძე გვეტყვის ახლა უფრო დეტალურად, რას ემსახურება მიმდინარე ფორუმი. მარიამ, ეთერში ხარ. მიმდინარე ფორუმი ემსახურება იმას, რომ გაიმართოს მრავალმხრივი დიალოგი მხარეებს შორის, სადაც ჩართულები იქნებიან როგორც სახელმწიფო სტრუქტურის, აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სწორედ ისინი გამოკვეთენ თუ რა არის დღეს გამოწვევა არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში ინტერნეტსივრცესთან დაკავშირებით. 21 საუკუნეში ინტერნეტი არის კომუნიკაციის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური საშუალება და ამაზე ყველა თანხმდება. დღითი დღე იზრდება ინტერნეტ მომხმარებელთა რიცხვი და ამ გაზრდილ მაჩვენებელში საკმაოდ დიდი ადგილი უკავიათ არასრულწლოვებს კი არ უნდა ჰქონდეთ იმის საშუალება, რომ ინტერნეტის დახმარებით ნახონ ისეთი შინაარსის მასალა, რომელიც მათი ასაკისთვის არის შეუსაბამო, შეიძლება ეს სწორედ ერთ-ერთ გამოწვევად დასახელდეს დღეს საქართველოში, თუმცა მეორე მხრივ აგრეთვე ყველა თანხმდება იმაზე, რომ ინტერნეტთან წვდომის საშუალება უნდა ჰქონდეს ყველას, რადგან ის არის სხვა ყველაფერთან ერთად ინფორმაციის მოპოვების ერთ-ერთი ყველაზე კარგი და პრაქტიკული საშუალება. აი ამ ორ საკითხს შორის ბალანსის დაცვა, როგორც დღეს გამართულ ფორუმზე აღინიშნა, არ არის მარტივი საქმე და ადამიანებმა უნდა დაიცვან ბალანსი იმაზე, რომ ინტერნეტთან წვდომის საშუალება ჰქონდეს ყველას, თუმცა არასრულწლოვანებმა ვერ შეძლონ ისეთი მასალის ნახვა, რომელიც შეუფერებელია მათი ასაკისთვის. ამასთან ერთად კიბერდანაშაული და აგრეთვე ინტერნეტ ტერორიზმი იყო დღეს ფორუმის განსახილველი საკითხებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და აქტუალური თემა, განსაკუთრებით კიბერდანაშაული, რომლის შედეგებიც საქართველოში რამდენიმე კვირის წინ საკმაოდ მძიმედ მიიღო რამდენიმე ათეულმა ორგანიზაციამ, როდესაც საკმაოდ ფართო მასშტაბიანი კიბერდანაშაული განხორციელდა. მთავარი საკითხები განსაზღვრული და გამოწვევები განსაზღვრული არის დღის ეს რიგში. რიგითობის ხვედით არის დალაგებული. ეს არის პირველ რიგში, ასე ვთქვათ, დაფარვის და ყველა მოქალაქის ჩართვის საკითხი. იგივე შეეხება უსაფრთხო ინტერნეტს, იგივე შეეხება ონლაინ მედიის რეგულირება. გამიჭირდება გამოყოფა პრობლემის, ყველა პრობლემა ჩემთვის აქტუალურია. გამოვყოფთ მაგალითად სიახლეს, რა ბედი ელოდება ქართულ ენას ინტერნეტში, რომელიც არის ლოკალური კონტენტის გამოწვევის საკითხი, იმიტომ რომ ყველა პატარა ენა მაგალითად პრობლემის და შედგას ინტერნეტში, იმიტომ რომ დიდი ენები ასე ვთქვათ ჭყალებში, ნელ-ნელა აქრობენ მათ
ინტერნეტსივრციდან. ინტერნეტ მმართველობა ახალი სფეროა, რომელიც ახლა იზრდება და მას არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში არაერთი გამოწვევა აქვს. დაწყებული ტექნიკური ასპექტებიდან, რომლებშიც ინტერნეტთან წვდომა იგულისხმება. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რამაა, რადგან ინტერნეტი ინფორმაციის წყაროა ყველა ადამიანისთვის. არის უფრო რთული საკითხებიც, მაგალითად ინტერნეტის მოხმარების დროს უსაფრთხოების დაცვა, კიბერდანაშაულის პრევენცია, არასრულწლოვნების დაცვა, არასასურველი შინაარსის მქონე ვებგვერდების ნახვისგან და ასე შემდეგ. ამ პრობლემების აღმოფხრის ერთ-ერთი გზა მხარეებს შორის დიალოგია. ამ ყველაფერში ინტერნეტ პროვაიდერების ჩართულობა უმნიშვნელოვანესია. როგორ უნდა შეძლოს საქართველოს ამ გამოწვევების გამკლავება? ეს იყო კითხვა, რომელიც ჩვენ დაუსვით ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ნიკოლოზ ზალავიძე განმარტავს, რომ ფართო ზოლიანი ინტერნეტ სტრატეგიის შემუშავება და მისი არსებობა ქვეყნისთვის არის უკვე იმის წინაპირობა, რომ გაუმკლავდეს ის ინტერნეტსივრცეში არსებულ გამოწვევებს. გარდა ამისა, ნიკოლოზ ზალავიძემ ხაზი გაუსვა დღევანდელი ფორუმის მნიშვნელობას და თქვა, რომ ასეთი ფართომასშტაბიანი ღონისძიებები არის იმის საშუალება, რომ მხარეებმა ერთმანეთში იდეები და აზრები გაცვალონ, შემდეგ კი ეს აზრები ქვეყნებმა საკუთარ კანონმდებლობაში ასახონ. შემუშავებულია უკვე ფართოზოლოვანი ინტერნეტის სტრატეგია, რომელიც მოიცავს ზუსტად ამ სამოქმედო გეგმებს, ამ საერთაშორისო გამოწვევებიდან გამომდინარე, შესაბამისად არის კონკრეტული საგზაო რუკა გაკეთებული და შემუშავებული ამ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის გამოყენებით. რაც შეიძლება 5G-ის ნაწილს, ამაზეც მიმდინარეობს შემუშავება და დამუშავება, ეს არის ადრეული ეტაპი, რამოდენიმე ქვეყანა უფრო წინ არის წასული ამ ნაწილში. ამ მიმართულებით სწორედ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი არის ეს ფართოზოლოვანი ინფრასტრუქტურის განვითარება. ინტერნეტ მმართველობის ფორუმი საქართველოში უკვე მეხუთედ გაიმართა და როგორც აღინიშნა, მას ესწრებოდა 200-ზე მეტი ადამიანი, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებიდან, აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. მადლობა მარიამ, ინტერნეტ მმართველობის ფორუმის დეტალებზე მარიამ ვაჩნაძე საუბრობდა. ავტომობილების ტექინსპექტირების რეფორმას სპეციალისტები აკრიტიკებენ. მათი ნაწილი ინსპექტირების პროცესში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს. პრეტენზიები აქვთ ავტომანქანების შემოწმებელ კომპანიებსაც. რა პრობლემები იკვეთება ტექინსპექტირებაში და რატომ ითხოვენ სპეციალისტები კანონის გამკაცებას? ამ საკითხებზე ახლა ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარესთან ბატონ ვაჟა იორდანიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ბატონ ვაჟა, დავიწყოთ რეფორმით, როგორ მიმდინარეობს რეფორმა, რომ გითხრათ ზოგადად რომ შეაფასოთ, რა ხარვეზები იკვეთება და ხშირია საუბარი იმაზე, რომ ხშირად მძღოლები ყოველთვიურ ჯარიმებს ამჯობინებენ ტექდათვალიერების გავლას. რა ვითარება გვაქვს დღეს? ვითარება ისეთია, რომ რეალობა ასახავს დღევანდელობას. ფაქტი ის არის, რომ ის ნიშნული რაც ჰქონდა, რომ 1.3 მილიონ ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება იყო რეგისტრირებული აქტიური სტატუსით, დღევანდელი სტატისტიკით პირველი 10 თვის განმავლობაში გაიარა ინსპექტორებმა მხოლოდ 664,000-მა სატრანსპორტო საშუალებამ. ამ მონაცემებით გავდივართ დაახლოებით 800,000 ნიშნულზე და გამოდის, რომ 500,000 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება რჩება ინსპექტორების მიღმა. ანუ ეს არის სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც არ დადიან, ან უბრალოდ ინსპექტირებაზე არ გამოცხადებიან. ეს ბატონ ვაჟა, 800,000 მანქანიდან რომ 500,000 რჩება ინსპექტირების მიღმა, რას ნიშნავს ეს, რომ რეფორმა მუშაობს თუ არ მუშაობს? აქ რამოდენიმე მიმართულებით შეიძლება დაიყოს. პრობლემები ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის თავად სახელმწიფოს მხრიდან მიდგომები და ადმინისტრირება გზებზე, მეორე თავად ინსპექტირების ცენტრები და მესამე მძღოლები. თუ ჩვენ დავიწყებთ, ვთქვათ, ადმინისტრირების მიმართულებით, ზოგადად ინსპექტირება ეს არის ერთჯერადი პროცედურა, რომელსაც გადის ავტომობილი წელიწადში ერთხელ და შესაბამისად გზებზე ადმინისტრირება არის უშუალოდ სახელმწიფოს მოვალეობა და ჩვენ ვხედავთ, რომ დაჯარიმების სტატისტიკა საკმაოდ მწირია ამ მიმართულებით და რეალობაც ისეთია, რომ მძღოლს იმის მაგალითად რომ გადაიხადოს პირობითად ინსპექტირების საფასური 60 ლარი, იმის მაგალითად ურჩევნია რომ ვთქვათ, საერთოდ არ მიაკითხოს ინსპექტირების ცენტრს, თვეში ერთხელ დაჯარიმდება 50 ლარით და ასე შეუძლია იაროს მთელი წლის განმავლობაში აი ამ გასაგებია, თუ გაქვთ კონკრეტული ციფრები, რამდენი მანქანაა დაჯარიმებული გაუმართავობის გამო, ტექინსპექტირების არ გავლის გამო დღეის მდგომარეობით? სხვათა შორის დაჯარიმების ძირითადი ნაწილი მოდის მხოლოდ და მხოლოდ ჭკვიან კამერებზე და ერთეული შემთხვევებია, რაც უშუალოდ პატრულ ეკიპაჟის მიერ ხდება უშუალოდ დაჯარიმება. შესაბამისად არ არის ყველგან ჭკვიანი კამერები და მძღოლები დადიან ინსპექტირების გარეშე.
გასაგებია, საინტერესოა რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს ვითარება შეიცვალოს და უფრო მეტი ადამიანი დაჯარიმდეს, თუმცა მდგომები მაინც ამჯობინებენ, რომ ყოველთვიურად გადაიხადონ ჯარიმა. კანონში ცვლილებებს და გამკაცრებას მოითხოვთ კანონის და რა მიმართულებით უნდა მოხდეს? რეალობა ესეთია, რომ თუ ადმინისტრირება გზებზე არ გახორციელდა და სხვათა შორის დღეს გეგმავს შინაგან საქმეთა სამინისტრო გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად ერთობლივი მობილური ჯგუფების შექმნას, რომლებიც გზებზე უშუალოდ გააკონტროლებენ გამონაბოლქს. ჩვენ ყველაზე დიდი ხარვეზი და გამოწვევა არის გამონაბოლქი. ჩვენ ხედავთ, რომ ავტომობილებმა გაიარეს ინსპექტირება, თუმცა ისინი კვლავ ბოლავენ გზებზე. ამის ადმინისტრირება საჭირო, რომ კონდეს საშუალება გზაზე პატრულ ინსპექტორს, რომ და შესაბამის გარემოს დაცვის თანამშრომელთან ერთად რომ მოახდინოს რეაგირება მყისიერი. რადგან, როგორც აღნიშნე, ერთჯერადი პროცედურა ინსპექტირებისა და თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ თავად ცხოველების გარკვეულ მანიპულაციებს მიმართავენ საწვავის კუთხით, რომ მოხდეს ერთჯერადი დაკმაყოფილება არსებული ნორმების, აი აქ არის სერიოზული გარღვევა და პრობლემა. ადმინისტრირება არის მნიშვნელოვანი ნაწილი იმისთვის, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში მივიღოთ ის შედეგი, რა რაოდენობის სატრანსპორტო საშუალება გვყავს, არა მარტო რეგისტრირებული, რამდენი სატრანსპორტო საშუალება მოძრაობს გზებზე. აღსრულებაში რა მექანიზმები უნდა შემოვიდეს თქვენი აზრით? ჩვენ შემთხვევაში იგივე ინსპექტირების ცენტრებს აქვს დისკრეცია, რომ ავტომობილი დაახარვეზონ მაგალითად ვიზუალური გამონაბოლქვის მიხედვით, ეს შეიძლება იყოს შეფერილობა სამ ფერზეა საუბარი, ეს არის შავი, ნაცრისფერი და ლურჯი. ჩვენი აზრით მაგალითად იგივე დისკრეცია რომ მქონდეს პატრულ ინსპექტორს, რომ მან გზაზე თუ კი დაინახოს მომეტებულ კვამლიანობას ავტომობილზე, მით უმეტეს მათ აქვთ სამკერდე კამერები, შეუძლიათ, რა თქმა უნდა, თუ შესაბამისი ცვლილები შევა საკანონმდებლო, შეუძლიათ რომ დააჯარიმონ გზებზე და მყისიერი რეაგირება მოხდეს ამ მიმართულებით. და შესაბამისად ცხოველი, რომელმაც იცის, რომ მისი ავტომობილი ვერ აკმაყოფილებს ნორმებს და იმერჯერადი გავლით კი აღარ დაკმაყოფილდება, არამედ გზებზე მას ექნება მუდმივი მოლოდინი იმისა, რომ შეიძლება მოხდეს ადმინისტრირება და დაჯარიმება ასეთი ავტომობილის. რამდენად თქვენ თქვით, რომ მაინც ხედავთ გამონაბოლქვიან მანქანებს ქალაქში, რამდენად ხდება სტანდარტების მიხედვით ტექინსპექტირების გავლა სათანადოდ იმ სტანდარტებს, რაც თავის დროზე რეფორმაში იყო გათვალისწინებული, აკმაყოფილებს თუ არა ტექინსპექტირება დღეს? ყველაზე დიდი გამოწვევა ტექინსპექტირების ცენტრებში ეს არის არაერთგვაროვანი მიდგომები და ყველა სვიცი და გაგვიგიათ, რომ ერთი და იგივე ავტომობილმა შეიძლება გაიაროს ინსპექტირება ერთ კონკრეტულ ცენტრში და იგივე ხარვეზები შეიძლება მეორე ინსპექტირების ცენტრში ვერ გაიაროს. ამას თავისი მიზეზები აქვს, უბრალოდ ამის ახსნას ახლა უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვასწრებთ, თუმცა აქ უნდა გამოიკვეთოს მაინც ვიტყვი ორი სიტყვით, რომ სამი მიმართულება, ეს არის მაგალითად შეგვიძლია ვილაპარაკოთ ინსპექტორების არაკომპეტენტურობაზე, მაგალითად მენეჯმენტის მიერ სპეციალურად ასე დავალებაზე, რომ მოიზიდონ მომხმარებლები და იგივე თქვა ზედმეტად გადამეტებული ინსპექტირების მიმართ, პროცესის მიმართ ინსპექტორების გადამეტებული ასეთი მოთხოვნები, რაც გამოწვეულია სხვათა შორის იმ არადეკვატური იგივე სანქციები და იგივე სისხლის სამართლებრივი დევნით, რაც განხორციელდა რამოდენიმე ხნის წინ თავად ინსპექტორების მიმართ და აქაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ სახელმწიფოს მიერ იგივე არასრულყოფილ მონიტორინგის სისტემაზე, რომელიც ხორციელდება. ბატონო მეჟა, თავად ტექინსპექტირების ცენტრები, ტექდათვალიერების ცენტრები ვის მიერ კონტროლდება და ამ მიმართულებითაც ხო არ არის გამკაცრების აუცილებლობა? აი ზუსტად მაგაზე ვსაუბრობდი, ანუ რეალურად მონიტორინგს ახორციელებს ეკონომიკის სამინისტროს აკრედიტაციის ცენტრი. შესაბამისად ეს მონიტორინგი ხდება 24 საათიანი ლაივ კამერების მეშვეობით, ჩანაწერები მუდმივ რეჟიმშია 14 თვის განმავლობაში, თუმცა ეს არ არის სრულყოფილი მეთოდი მონიტორინგის, ამას ჭირდება შესაბამისი ევროპული თანამედროვე სისტემა, სადაც მოხდება შესწავლა თითოეული ინსპექტირების ცენტრის თანამშრომლების ინსპექტორების უშუალო დაკვირვება პროცესზე, თქვათ, როგორ ხდება მათი სტატისტიკა და ხარვეზების, გამართულობის, ამ შესწავლის შედეგად გამოკვლევა და თუ კი არსებული ხარვეზები ვლინდება, შემდგომ უკვე მათზე რეაგირება და არა ისე, რომ თქვათ, რაღაც გარკვეული ჩასაფრების მეთოდით, რაღაც ინფორმაციის გადაგზავნა ფინანსურ უწყებებში, ფინანსურ პოლიციაში და შემდგომ რაღაც სისხლის სამართლებრივი დევნა, პირდაპირ გეტყვით, რომ მაგალითად დღესაც არის 4 ინსპექტორზე სისხლის სამართლებრივი დევნა. რის გამო გეტყვით, რომ ეს არის 220 პრიმა მუხლი, გულგრილობა, სამეწარმეო გულგრილობა და თუ კონკრეტულად შევალთ, გეტყვით, რომ მაგალითად სატრანსპორტო საშუალებაზე, კერძოდ კი თქვა თვითონ ავტობუსზე, ქონდა თუ არა მაგალითად ნისწაწინააღმდეგო ფარი, აი ამის თაობაზე არის აღძრული სისხლის სამართლებრივი დევნა ინსპექტორმა არ დაახარვეზა, მან უბრალოდ არ იცოდა, რომ ამას ქარხნულად უნდა ქონოდა ნისწაწინააღმდეგო ფარი და ესეთ
ბრალდებაზე გვაქვს დღეს სისხლის სამართლებრივი დევნა. გასაგებია და ბოლოს შეჯამების სახით რა რეკომენდაციებს მისცემთ თუნდაც სახელმწიფოს რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში იმისთვის რომ ტექინსპექტირების რეფორმა ვითარება გამოსწორდეს და უფრო წარმატებით წარიმართოს პროცესი. მოდით ესე ვთქვათ, ჩვენ პრობლემები გვაქვს არა მარტო სახელმწიფოს და ადმინისტრაციის მიმართულებით, თავად ინსპექტირების ცენტრებსაც ძალიან მძიმე თვირთად აქვთ გადასახადები. ეს პირდაპირ მათთვის არის რთული მომსახურება, რადგან მე ვფიქრობ, აბსოლუტურად დაუსაბუთებლად მოხდა გაზდა აკრედიტაციის საფასურების, რომელსაც ცენტრები ხდიან ყოველ წლიურად. გარდა ამისა, საფასურიც დაფიქსირებულია და შეადგენს მხოლოდ 60 ლარს და თუ გავითვალისწინებთ, რომ განმეორებით ინსპექტირება უფასოა, შესაბამისად ვიღებთ არა 60 ლარს, არამედ ფაქტობრივად ყოველი მეორე განმეორებითზე მიდის და შესაბამისად ფასიც ასე ვთქვათ ნახევდება. გარდა ამ მიმართულებისა ძალიან მნიშვნელოვანია თავად ინსპექტორთა კვალიფიკაციის მიმართულებით სახელმწიფოს ჩართულობა და მათი გადამზადება, რომ მაქსიმალურად მივუახლოვდეთ ევროსტანდარტებს და აქვე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია 2020 წლიდან დგება კაცრდება მოთხოვნები 2020 წლიდან შემოდის კატალიზური კონვერტორის მოთხოვნის აუცილებლობა თავისთავად სტატისტიკა მოწმობს იმ ფაქტზე რომ დაახლოებით 70% ავტომობილებს ვერ დააკმაყოფილებს ფიზიკურად ამ მოთხოვნებს და საჭიროა ამ მიმართულებით აქტიურად გაიმართოს დისკუსია როგორ უნდა მოხდეს გადასვლა ამ ახალ სისტემაზე რამე თუ აქ თუ არაფერი შეეცვალა დარჩა სულ რაღაც თვენახევარი 2020 წლის 1 იანვრამდე ჩვენ მივიღებთ ძალიან დიდ მასას ავტომობილების რომლებიც უბრალოდ ვერ გაივლიან ფიზიკურად ტექინსპექტირებას. გასაგებია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გისურვებთ წარმატებებს. ბიზნესპარტნიორის შეკითხვებს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე ვაჟა იორდანიშვილი პასუხობდა. ფისკალური სტაბილურობის შენარჩუნება მომავალი საარჩევნო წლისთვის. ფინანსთა მინისტრი აცხადებს, რომ ეს სამთავრობო გუნდის ძირითადი მიზანია. ივანე მაჭავარიანმა პარლამენტში 2020 წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინა და განაცხადა, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი მოქალაქეზე ორიენტირებულია, სადაც გათვალისწინებულია სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა. მისი თქმით, მომავალი წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში ასევე პრიორიტეტად რჩება კაპიტალური ხარჯები და ინფრასტრუქტურის განვითარება. 2020 წლის ბიუჯეტის გადამუშავებული პროექტი საპარლამენტო სესიაზე წარადგინეს. ბიუჯეტის საბოლოო დაზუსტებული ვარიანტი პარლამენტში ნოემბრის ბოლოს შევა. 2020 წლის ბიუჯეტი ეფექტურობაზე ორიენტირებული ბიუჯეტია, რაც გულისხმობს, რომ სახელმწიფო უწყებებმა ეფექტიანად და დაგეგმილ ვადებში უნდა შეასრულონ აღებული ვალდებულებები და განახორციელონ დაგეგმილი პროექტები. ბიუროკრატიული ხარჯების ეკონომია არ გახლავთ მთავარი მიზანი. ჩვენ ვთვლით, რომ წმინდა მონეტარულ გამოხატულებაში მიღწეული ეკონომიის მასშტაბები საკმარისია და შემდგომი შემცირება მნიშვნელოვანი რისკის შემცველია. ამ პოზიციას აქტიურად უჭერს მხარს საერთაშორისო სავალუტო ფონდიც. მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს კაპიტალური ხარჯების ნაწილშიც. ოქტომბერში იმპორტის მაჩვენებელი სექტემბერთან შედარებით თითქმის 93 მილიონით 848 მილიონამდე გაიზარდა. თუმცა 10 თვის ჯამურ მაჩვენებელში იმპორტი შემცირებულია. სტატის ცნობით 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ 36 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 0.5%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 3 მილიარდი დოლარი იყო, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 33 მილიონი. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში 4 მილიარდ დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.4% შეადგინა. 2018 წელს აეროპორტების გაერთიანებამ ავიაკომპანიებს სპეციალური ეგრეთ წოდებული მარკეტინგული დაფინანსების ფარგლებში 11 მილიონ 155,000 ლარი გადაუხადა. 2017 წელს 7 მილიონ 187,000, ხოლო 2016 წელს 3 მილიონ 157,000. წამახალისებელი საფასურები ავიაკომპანიებისთვის ორიენტირებულია ქუთაისისა და თბილისის საერთაშორისო აეროპორტებში. მიმართულების სიხშირისა ან გზავრთნაკადის გაზრდისთვის ავიაკომპანიების მიერ ჩატარებული მარკეტინგული სამუშაოების ასანაზღაურებლად. აღსანიშნავია, რომ გასულ წელს საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას შემოსავალი 9.3 მილიონით 64 მილიონამდე გაიზარდა. წლის სრული მოგება კი მხოლოდ 19,000 ლარს შეადგენდა. საქართველოს ნავსადგურებში ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურება დაინერგება, რომლის მიზანია საპორტო სექტორში ციფრული სამთავრობო სერვისების შეთავაზება, გემების გათავისუფლება ბიუროკრატიული ბარიერებისა და არასაჭირო დოკუმენტაციის დამუშავების პროცესისგან. პროექტი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ შეიმუშავა, რომლის პირველი ეტაპი საჭიროებების კვლევა დააფინანსა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში. პირველი ეტაპი გულისხმობს საზღვაო სფეროს ყველა მომსახურების ინვენტარიზაციას და არსებული ბიუროკრატიის შემცირების ანალიზს. მეორე ეტაპი კი უშუალოდ
პროგრამულ უზრუნველყოფას და სამუშაო რეჟიმში გაშვებას მოიცავს. როგორც ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, გამარტივებული და ავტომატიზებული ბიზნეს პროცედურები დაზოგავს ადამიანურ და დროის რესურსებს და საქართველოს როგორც საზღვაო ქვეყნის კონკურენტუნარიანობას გაზრდის. იწყება საქართველოს ნავსადგურების გაციფროვნების პროექტი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ კვლევითი ფაზის პერიოდში. ამერიკის საელჩომ დააფინანსა აღნიშნული პროექტი და 6 თვის განმავლობაში ჩვენ უნდა დავდოთ კვლევითი კომპონენტი, რაც შემდგომ უკვე გადაგვიყვანს საიმპლემენტაციო ღონისძიებებზე. საქართველოს საზღვაო სექტორში ერთი ფანჯრის მომსახურების დანერგვა მნიშვნელოვანი პროექტია. ეს ხელს შეუწყობს ვაჭრობის გაღრმავებას და საზღვაო უსაფრთხოების გაძლიერებას. საზღვაო გადაზიდვებში ჩართულ ყველაფერს შეიძლება ერთიანი ციფრული პლატფორმა საშუალებით დაამუშავოს ყველა ინფორმაცია, მათ შორის რეგულირების მოთხოვნები, ლიცენზიები და ნებართვები. პლატფორმა გაზრდის ვაჭრობის უსაფრთხოებას და ხელს შეუწყობს ინფორმაციის გაზიარებას ყველა დაინტერესებულ უწყებას შორის. პროექტის განხორციელებით საქართველო კიდევ უფრო მეტ წვლილს შეიტანს შავი ზღვისა და გლობალურ უსაფრთხოებაში. 30-მდე სხვადასხვა სერვისი, რომელიც დღეს საჭირო არის იმისთვის, რომ ქართული პორტებით ისარგებლოს ბიზნესმა, იქნება ერთად გაერთიანებული ერთ ელექტრონულ პლატფორმაში. ეს საშუალებას მოგცემს და პირველ რიგში მისცემს გადამზიდავ კომპანიებს, პორტებს უკეთ დაგეგმონ თავისი საქმიანობა, არ შეიქმნას რიგები, არ შეიქმნას მოცდა, იყოს უფრო ოპტიმიზირებული ტვირთნაკადები და რეალურად ჩვენი დერეფანი მთლიანად ისწრაფვის დიჯიტალიზაციისკენ. უნებელი და ხარისხიანი თაფლის წარმოების პერსპექტივა საქართველოში და სახელმძღვანელო ფერმერებისთვის. როგორია ევროკავშირის რეკომენდაციები და რა წერია სახელმძღვანელოში თაფლის წარმოების კომპლექსური პროცესის ჯაჭვის შესახებ. ეს არის დღეს ბიზნესპარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი ილიავნის ბიზნეს სკოლის ხელმძღვანელი გიორგი აბაშიშვილია. მოგესალმები გიორგი. ჩვენს კითხვებს კი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების წევრი და პროექტის ხელმძღვანელი ბატონი ფილიპ შტაინჰაიმი უპასუხებს. გამარჯობა და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მადლობა ფილიპ მობრძანებისათვის. გამარჯობა. ბატონო ფილიპ, ასე ქვია სახელმძღვანელოს უნებელი და ხარისხიანი თაფლის წარმოებისთვის პროექტს ეს სახელწოდება აქვს, რას გულისხმობს, პრეზენტაცია გაიმართება 14 ნოემბერს, უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროექტი და რაში დაეხმარება ის ქართველ მეფუტკრეებს. და მინდა დავამატო თქვენს კითხვას ბატონიკა, რომ ზოგადად ერთ-ერთი მთავარი პრობლემური საკითხი DCFTA-ის ნაწილში იყო სწორედ თაფლის ექსპორტი. და მე ვფიქრობ ამ კუთხით GIZ-მა, გერმანულ ტექნიკურ თანამშრომლობის ასოციაციამ, სწორედ DCFTA-ის ფარგლებში მთლიანი საშუალო ბიზნესის განვითარების კუთხით ძალიან ბევრი და ძალიან სწორი ნაბიჯი გააკეთა და ამ კუთხით რომ ჩვენ შევძლებთ თაფლის ექსპორტს, ეს თითოეული და ძალიან ბევრი ჩვენი მცირე მეწარმისთვის იქნება მნიშვნელოვანი და ჩემთვისაც პირველ შეხვედრა ბატონ ფილიპთან ამ შემთხვევაში ამ სტატუსთან ისედაც და ძალიან საინტერესოა რომ აი მთლიანობაში აი მოგვიყვეს ზოგადად როგორ მიდის პროექტი, როგორ ხდება. Right. Happy to tell you about this. Thank you for having me tonight. მოგვიყვებით ამის შესახებ. დიდი მადლობა რომ მიმიღეთ დღეს თქვენთან. მე საქართველოში ჩამოვედი 3 წელიწადნახევრის წინ იმისათვის რომ ევროკავშირის პროექტის განხორციელებაში დავეხმარო საქართველოს. ეს პროექტი მას მხარს უჭერს გერმანიის მთავრობა. მე ჩამოვედი საქართველოში ძალიან მომეწონა ეს ქვეყანა. მისი სამზარეულო მისი ბუნება ყველას ჰქონდა დიდი მოლოდინი იმისათვის რომ ექსპორტირება მოხდარიყო 2016 წელს თაფლის 2016 წელს ევროკავშირმა დაამატა თაფლი ამ საკითხების სიას ასევე იყო აქ ტყავი და მატყლი მაგრამ 2 წელიწადი დაჭირდა იმას რომ პირველი ქართული თაფლი გამოჩენილიყო ევროპაში. მე ჩამოვიტანე ორი ტიპის თაფლი. ეს ორი თაფლის ორი სახეობა იყო წარმოდგენილი ბერლინის საერთაშორისო გამოფენაში მწვანე კვირეულზე. ამ თაფლმა გაიარა ბევრი ტესტი. იყო ძალიან სწორად წარმოებული
როგორც თქვენ აღნიშნეთ, DCFTA მას აქვს ბევრი წესი და თუ გნებავთ რომ მოახდინოთ თაფლის ექსპორტირება ევროკავშირის ქვეყნებში, აუცილებლად უნდა მიმართოთ ევროპულ სტანდარტებს. ეს თაფლი უნდა იყოს აბსოლუტურად უნებელი და ხარისხიანი. ქონდა არაერთი შეხვედრა როდესაც მუშაობდი სახელმწიფო სტრუქტურაში მცირე და საშუალო მეწარმეებთან თაფლის წარმოების ნაწილში და ისინი ყოველთვის თავარ პრობლემად ასახელებდნენ რომ მათ არ შეეძლოთ თაფლის ექსპორტზე გატანა და ასე ვთქვათ შესაბამისი შეფუთვა, შესაბამისი ბრენდირება მე ვფიქრობ რომ დაეხმარება თაფლის ექსპორტს, იმიტომ რომ რეალურად მგონია რომ პოტენციალია ცოტაც უნდა გამოვტყდე ასე ვთქვათ და ვთქვა რომ მეც ვაპირებ ასე ვთქვათ თაფლის წარმოებაში მონაწილეობას არ ვიცი ჯერ რამდენად ექსპორტიორი ვიქნები მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ თემებით პირიქით ძალიან ისე ვარ დაინტერესებული და თუ შეგვიძლია ვთქვათ პერსპექტივაზე რომ აი მზარდი ბაზარი იქნება თუ არა გადავწყვიტო თუ არა ექსპორტიორობა რომ მირჩიო ფილიპ I am convinced that მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მომგებიანი საქმეა და ის ორი ქართველი თაფლის წარმოებელი რომელმაც გაიტანა ეს თაფლი ევროკავშირის ბაზარზე მათ ეს დაამტკიცეს მათ 7 ევროდ გაგიდეს ერთი ჭიქა თაფლი ბერლინში და ამ თაფლის შეკვეთა ახლა უკვე ონლაინ რეჟიმში შეიძლება და ონლაინ რეჟიმში 6 euro დაგიждდებათ. ეს ძალიან კარგი ფასია და ძალიან კარგი თაფლია. ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს ეს წარმოებული არის რაჭაში და გურიაში. მე დარწმუნებული ვარ რომ საქართველოში ბევრი თაფლის მწარმოებელი თქვენსავით ეს იქნება შთამაგონებელი მათთვის რომ მათაც დაიწყოს საქმე. იმიტომ რომ თქვენ დაამატებთ კიდევ ერთ პროდუქტს თქვენ პორტფოლიოს რომელსაც თქვენ თავაზობთ ევროპას. ჯერჯერობით თქვენ გაქვთ ღვინო რომელიც უკვე ძალიან კარგად განთქმული პროდუქტია მაგრამ შეგიძლიათ განვრცოთ ეს This is a very interesting business opportunity. რაულფეროვნება ეს ძალიან კარგი ბიზნესის შესაძლებლობაა და თქვენთვის კარგია. დაგვიკითხავთ, გადავიდეთ უშუალოდ ღონისძიებაზე, რომელიც 14 ნოემბერს გაიმართება იქ მეფუტკრეობის მოვლენ, რას მიიღებენ ისინი ამ ღონისძიებით, რას თავაზობთ, რა მიმართულებით მიიღებენ ინფორმაციას იმისთვის, რომ შემდეგ მოახერხონ თუნდაც საკმარისი ოდენობის თაფლის შეგროვება იმისთვის, რომ მოახდინონ ექსპორტი ევროკავშირში. Right. Minister Davitashvili from the Ministry of სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრმა და ასევე will present ევროკავშირის guidelines which I do not have with me today მათ უნდა წარმოადგინონ გაიდლაინები რომელიც სამწუხაროდ თან არ მაქვს ხვალ იქნება ეს წარმოდგენილი მაგრამ ეს სამინისტროს ვებსაიტზე დევს სოფლის მეურნეობის სამინისტრო გადასცემს ამ გაიდლაინებს ყველა თაფლის მეწარმეს ეს დაეხმარება ყველა ორგანიზაციას რომელიც დაინტერესებულია თაფლის წარმოებით ეს არის 40 გვერდიანი გაიდლაინი რომელიც ყველა საფეხურს დეტალურად აუხსნის თუ რა პროცესი უნდა გაიარონ მაშინ როდესაც აწარმოებენ თაფლს როგორ უნდა მოერიონ ფუტკრის დაავადებებს მაგრამ არა ანტიბიოტიკების საშუალებით იმიტომ რომ ანტიბიოტიკები თაფლთან მიმართებაში და ფუტკართან მიმართებაში აკრძალული არის ევროკავშირში და ასეთი ტიპის თაფლს ვერ გაყიდით ევროპაში ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ალბათ არის პრეპარატების ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკის არასწორი მოხმარება, მაგრამ რა არის გამოსავალი იმ შემთხვევაში თუ თქვათ თუნდაც ფუტკრებს ექმნებათ პრობლემა, სწრაფი გამოსავალი რამე სხვა არის, ანუ რამე ახალ სტანდარტების შეთავაზება შეგვიძლია ჩვენ თქვათ მე ფუტკრეებისთვის, მე თაფლების არ ვიცი ზუსტად როგორ ქვია ეს ტერმინი. მეფუტკრეების. Well, of course there are can be diseases. შეიძლება იყოს დაავადებები, მაგრამ არის ბუნებრივი გზებით მათთან ბრძოლის საშუალებები, ხვალ იქნება ასევე ტრეინინგი.
ქართველი მეფუტკრე ექსპერტის მიერ ჩატარებული, რომელიც დაგვეხმარა, რომ შეგვედგინა ეს გაიდლაინები საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და ხვალ ჩვენ შემოგვიერთებიან მეფუტკრეები მთელი საქართველოდან და მათ აუხსნიან აუცილებლად ექსპერტები, მაგრამ პირველი საფეხური მე მგონია რომ უნდა ვიცოდეთ თუ რა ანტიბიოტიკებს უნდა დავავარდოთ თავი, იმიტომ რომ ბევრ კუთხეში საქართველოში სამწუხაროდ ეს არის ნორმალური ჩვეულებრივი პრაქტიკა ანტიბიოტიკის გამოყენება და მათ არ იციან რომ როგორც კი ამას გამოიყენებენ უკვე ასეთ თაფლს ვეღარ გაყიდიან საზღვარგარეთ და ასევე საქართველოშიც არ არის მიზანშეწონილი მისი გაყიდვა, იმიტომ რომ ქართული მოხმარებელიც იგივე ხარისხით უნდა სარგებლობდეს ისე როგორც ევროპელები. რაც მინდა და მე გავჩერდები ერთი კითხვა რაც მინდა არის ის რომ თვითონ საქართველოში გვაქვს ჩვენ არეალი, სადაც ყველაზე კარგი სივრცეა, ვთქვათ, ფუტკრებისთვის, იმისთვის, რომ კარგი ხარისხის თაფლი მივიღოთ. ანუ ეს გეოგრაფიული ზონალურობა დაყოფა არის აქ მნიშვნელოვანი თუ ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა? ეს ჩემთვის მაინტერესებს. I would not want to Georgia has many beautiful areas. საქართველოში ძალიან ბევრი ლამაზი კუთხე და ხელუხლებელი ბუნებაა, რაც ძალიან დიდი პლუსია. ზოგადად ფუტკრების სიკვდილი არის დიდი პრობლემა, იმიტომ რომ აქ თანამედროვე ტექნოლოგიებია და ბევრი უარყოფითი ფაქტორი. აქ კი ამდენი ასეთი ოდენობით ხელუხლებელი ბუნებაა. შავი ზღვიდან აღმოსავლეთ საზღვრებამდე. თქვენ შეგიძლიათ აქ მოიპოვოთ ნებისმიერ კუთხეში მშვენიერი თაფლი. თუ გაქვთ აკაცია, თუ გაქვთ higher mountain is attractive. ცაცხვი თუ წაბლი ევროპაში ექსპორტირებისათვის უნდა გქონდეთ თქვენი რაღაცნაირი მონათხრობი. ეს უნდა მოყვებოდეს თქვენ თავს, მაგალითად ის რომ აი ფუტკარმა იმოგზაურა ამ მთიდან მეორე მთამდე და იქ მას თქვენ ბაბუას ჯერ კიდევ თქვენ ბაბუას ქონდას აი რაღაც ამ დაგვარი უნდა მოყვებოდეს ნარატივი და ევროპაში მოხმარებელი ძალიან გაუხარდება როგორც აჭარიდან, როგორც კახეთიდან, როგორც რაჭიდან თაფლის მიღება. თუ იგზნობს ეს არის განსაკუთრებული ადგილიდან ან რაღაცა განსაკუთრებული ისტორია ახლავს. სულ არის საუბარი იმაზე, რომ საქართველოში არ არის სათანადო ლაბორატორიები იმისთვის, რომ შემოწმდეს თაფლის ხარისხი ნორმალურად. ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთონ მეწარმეებმა იმისთვის, რომ დარწმუნებულები იყვნენ ის პროდუქცია, რაც მათ აქვთ, აყოფილებს ევროსტანდარტებს. Yeah, I mean, we will be happy to inform them about this as well. ძალიან მოხარული ვიქნებით, რომ ამის შესახებაც ვაცნობო. არის ეგრეთ წოდებული სწრაფი ტესტები, რომელთაც შეგვიძლია უცებ შევამოწმოთ თაფლი და მივიღოთ პირველადი შედეგები. რა თქმა უნდა, ექსპორტისათვის უნდა გავიაროთ სრულყოფილი ტესტირება. ეს შეიძლება გააკეთდეს საზღვარგარეთ და არის ხელმისაწვდომი. თუ თქვენ გნებავთ ექსპორტირება და მიაღწიოთ თქვენთვის სასურველ ფასებს, საკმაოდ ხელმისაწვდომია ასეთი ტესტირების გავლა საზღვარგარეთის ქვეყნებში. ევროპაში როგორც წესი არა სახელმწიფო, არამედ კერძო სექტორი უზრუნველყოფს ამ ტესტირებას. თვითონ ბიზნესი არის დაინტერესებული იმით, რომ კონდეს სუფთა თაფლი. wiser to do that than to rely on the state. ამიტომაც ჯობია რომ გასაგებია და საინტერესო ასევე იმს მეფუტკრე მაგალითად ვინც არ არის გაწევრიანებული კოოპერატივში ან არ მოვა მაგალითად ხვალ ღონისძიებაზე მასთან როგორ უნდა მივიდეს ეს ინფორმაცია რა გზები არსებობს იმისთვის რომ მაგალითად მე არ დავპატიჟეს როგორც დამწყები. Okay.
As I said, the guidelines are on the website of the ministry. ეს guideline-ები დევს სამინისტროს ვებზე. შეიძლება იქიდან ჩამოთვლა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვა სააგენტოებიც გაავრცელებენ ამ ინფორმაციას რეგიონებში და შემდგომ ტრეინინგებსაც უზრუნველყოფენ და სემინარებს ამ საკითხების შესახებ. მე რასაც უყურებ, ხომ აი თქვენს მიერ მოტანილი ნიმუშს, ანუ ერთიანი კოლგის ქვეშ გაერთიანდა, ხო? ასე ვთქვათ, მეფუტკრეები ჯამში წარმოადგენენ ამ შემთხვევაში თაფლის წარმოებლები ერთიან კოლგას, ხო? გარკვეული კოლგა ორგანიზაცია შეიქმნა თუ სწორად სვავ კითხვას. There are many organizations. არის ბევრი ორგანიზაცია, ბევრი მეფუტკრეების ორგანიზაცია და ჩვენ გონია, რომ ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო მეტი გავაერთიანოთ ერთი კოლგის ქვეშ. ევროპაში სახელმწიფო მოითხოვს, რომ იყოს მხოლოდ ერთი ორგანიზაცია, ასეთი ასოციაცია, ჯობია ვიდრე იყოს 10 და 15, სადაც იქნება განხილვები, ასე ჩვენი რეკომენდაცია იქნება ის, რომ კიდევ უფრო გაერთიანდნენ ქართველი მეფუტკრეები, იმისათვის რომ ერთად იმუშაონ, იმიტომ რომ ექსპორტიც უფრო მარტივდება და უფრო იოლია, როდესაც ერთად მუშაობთ. და როდესაც ერთი ბრენდის ქვეშ არის გაერთიანებული, თაფლი, ჩვენ გვაქვს კარგი ბროშურა. Anytime as long as they adhere to the standards. მეწარმეების რიცხვი, გაერთიანებული მეწარმეების რიცხვი შეიძლება გაიზარდოს. გასაგებია და ბოლოს ესეთი კითხვა მექნება, პირველ რიგში რა უნდა გააკეთონ ქართულმა მეფუტკრეებმა იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოახერხონ საკუთარი პროდუქციის გატანა ევროკავშირის ბაზაზე. პირველ რიგში მოსაგვარებელი პრობლემა რა არის თქვენი აზრით? In the very first place, they must produce honey that is clean and უნებელი და ხარისხიანი თაფლი, რომელმაც შეიძლება გაიაროს ტესტირება. ეს არის უპირველესი. დანარჩენი არის ტექნიკის საქმე, უნდა შეავსონ გარკვეული ფორმები, არც თუ ისე რთულია. სატვირთო მანქანები დადიან თავისუფლად ევროპაში. კოოპერატივებს და სხვა წარმოებლებს აქვთ კარგი შეფუთვა და ბოთლებში ჩასხმის პროცესი აქვთ დაწყობილი. და ასევე მთავარია, როგორ მოუვლიან სკეპს. თვითონ სრულად შეგნებოდ გამექცა, ასე ვთქვათ, თვალი სახეობებზე თაფლის, ანუ სხვადასხვა ტიპის სახეობა არსებობს, ხომ? ანუ ზოგადად მარტო ერთი ტიპის თაფლი არ არსებობს. რომელიც შეიძლება იყოს, ვთქვათ, განსაკუთრებით კონკურენტული ქართული, ასე ვთქვათ, ქართული კონკურენტული უპირატესობისთვის. You mean for export? For export, yeah. It's ideal to have clean იდეალურია, რომ varieties კონდეს სუფთა სახეობები, როგორიც არის წაბლი. So it should have a clear character and then there could be a lot. It can also be acacia, it can be or any other. ასევე შეიძლება იყოს აკაცია, მაგრამ თავარი it has to be inside what it says. We have come across cases when someone says I'm ambush chestnut honey and then მაგალითად უყიდულობთ წაბლს actually there's pollen from another tree. როდესაც გავსიჯავთ, ჩვენ მივხვდებით, რომ მასში გარეული არის სხვა არომატები. ასევე არის ბევრი შაქარი. შაქარი არის დამატებული, თუ იქნება შეგეშალათ. თუ შეგნებულად არის. ანუ ასეთი საკითხები ჩნდება. ანტიბიოტიკი და შაქარი შეიძლება მოდიოდეს ცვილისგან, ფუტკრის ცვილისგან, ამიტომაც რეგულარულად უნდა გამოიცვალოს ეს ფუტკრის ცვილი და ბევრი არის სხვა ტექნიკური დეტალი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამშრომლობა. ჯგუფი როგორც კი ერთი არის ესე ვთქვათ დაბინძურებული და არასუფთა, მაშინ მთელი ყველა მეწარმის მიერ დაგემშვიდობებოდეთ, ხო გვიტოვებთ ამას?
No, I'm sorry. But you can buy this even in several shops. Offering this and the producers are offering it not only ჩვენი წარმოებელი ამას გვთავაზობს არა მარტო დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის გისურვებ წარმატებებს გიორგი მე მგონი თითქმის ყველაფერი გაიგე და გისურვებ წარმატებულ საქმიანობას ვეცდები თუ ჩამთავენ ამ ბიზნესში არ ვიცი I look forward to the honey that you will be producing ძალიან მოუთმენად ველი თქვენს მიერ წარმოებულ თავს ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე მანამდე კი ახალ დღეში დილის ბიზნეს პარტნიორი ჩემი კოლეგა სოფო მაკაცარია შემოგიერთებათ მადლობთ ყურადღებისთვის ნახვამდის Студия Айнто.